საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი მზადაა რეგიონულ ლიგაში ითამაშოს საქართველოს ჩემპიონატის რეგიონულ ლიგაში ჩასართავად კლუბის მესვეურებმა ფეხბურთის ფედერაციას წერილობით მიმართეს. კლუბის მენეჯერის განმარტებით ახალი საფეხბურთო სეზონისთვის გუნდი მზადებას შეუდგა. რაც შეეხება 2000 წელს დაბადებულ ფეხბურთელებს, სერგო ფუტკარაძის თქმით, გუნდის კონდიციებიდან გამომდინარე ამ ეტაპზე მათთვის რეგიონულ ლიგაში ასპარეზობა იქნება უფრო საინტერესო. ჩვენს გუნდს 2000 წელს დაბადებულთა გუნდზე მაქვს საუბარი, რომელმაც საკმაოდ წარმატებით იასპარეზა შარშანდელ პირველობაში და ვერცხლის მედლებიც მოიპოვა, ალბათ გახსოვთ, ოქროს ლიგაში. ამბიჭებს წესით 19 წლამდელთა ტურნირში მონაწილეობა უწევთ. ამის შესახებ შემოთავაზება მიღებული გვაქვს უკვე, თუმცა, ასე ვთქვათ, გარკვეული აწონ-დაწონვის შემდეგ სიტუაციის მივიჩნიეთ, რომ უფრო საინტერესო, როგორც კლუბისთვის, ასევე ამ თავად ბიჭებისთვის, უფრო საინტერესო იქნებოდა ეროვნულ ჩემპიონატში უფროსებს შორის ეროვნულ ჩემპიონატში ჩართვა და, ნუ, ასე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, თუ რა დონეს შეესაბამებად სადღეისო, ასე ვთქვათ, გუნდის კონდიციები, ალბათ ყველა საინტერესო რეგიონალური ლიგაში მონაწილეობა იქნებოდა. იცით, რომ რეგიონალური ლიგა დაკომპლექტებულია თითქმის მთლიანად. პირდაპირ იქ ჩასმა ცოტა რთულია, მაგრამ ჩვენ გამონაკლისის სახით აი ამ გადაწყვეტილების მიღების თავაზე უკვე მივმართეთ დღეს სხვათა შორის ფეხბურთის ფედერაციას. როგორც იცით, მაგ ტურნირში 40 გუნდი მონაწილეობს, მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ გუნდების ნაწილმა, ამ 40-დან ნაწილმა, კერძოდ თბილისის ლოკომოტივმა უარი განაცხადა ჩემპიონატში მონაწილეობაზე, შესაბამისად გამოთავისუფლდა ვაკანტური ადგილი. რა შემადგენლობით ითამაშებს რეგიონულ ლიგაში ზესტაფონელთა გუნდი და როგორ ინტეგრირდება ზესტაფონი ქართულ საფეხბურთო სივრცეში, რამდენიმე დღეში ფეხბურთის ფედერაციის პასუხის შემდეგ გახდება ცნობილი. ჩვენი ზღვრი გვაქვს მზაობა, რომ კერძო სექტორიდან ინვესტიციები, ასე ვთქვათ, იქნას მოზიდული ამ პროექტისათვის და ფიქრობთ, რომ ალბათ რამდენიმე გამოცდილი ფეხბურთელის დამატებასაც მოახერხებთ. მე გესმით, რომ ალბათ შარშანდელი 17 წლამდელები, დღეს 18 წლამდელები მაინც საკმაოდ ახალბედები არიან, მით უმეტეს უფროსებს შორის ფეხბურთში და ალბათ რამდენიმე გამოცდილი ბიჭის დამატება გუნდს უფრო გააძლიერებს, შეკრავს და უფრო საინტერესოს გახდის.